მოგესალმებით, თუ ისერებს მივესალმები, მივესალმები ბანკის სიცხეობის გვიდრებს. მივესალმები პატივცემულ სტუმრებს. ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ გავხსნათ დუისის საზოგადოებრივი ცენტრი. ეს არის კიდევ ერთი დაპირება, რომელიც შევასრულეთ. რომელზეც ქალბატონი წულუგიანი მუშაობდა 20 წელს განმავლობაში. მე ვიცი, რომ აქამდე ბანკის სიცხეობაში დიდ პრობლემებთან იყო დაკავშირებული სხვადასხვა მომსახურების მიღება. მაგალითად მოქალაქეობის მიღება, მოქალაქეობისას დაკავშირებული საბუთების მიწების რეგისტრაციის საბუთები და სხვა სერვისების მისაღება თქვენ ძალიან დიდი მანძილის გავლა გიწევდათ. დღეიდან ეს დაბრკოლება აღარ გექნებათ. თქვენ უკვე აქ ამ ადგილას ამ ლამაშენობაში თქვენ სახლთან ახლოს მოგემსახურებიან და მიიღებთ ყველა სახელმწიფო სერვისს. თქვენ ისარგებლებთ დაახლოებით 203-მდე სერვისით. ეს არის ყველაზე მეტად მოთხოვნადი სერვისები და მოსახურება უცებ იქნება ხარისხიანი. აქვე ცენტრის შენობაში განთავსდება ბანკებიც, რაც ასევე შეხავათი იქნება მოსახლეობისთვის. ასეთი ცენტრები, რა თქმა უნდა, ხელშეუწყოს სოფლების განვითარებას. რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მთავრობის მთავარი პრიორიტეტი არის, რომ განვითარდეს რეგიონი, სოფელი განვითარდეს და ფეხზე დადგეს. ასეთი საზოგადოებრივი ცენტრების განვითარება იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში ყოფილ სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი ინიციატივაა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რადგან მიზანი ისახავს ელექტრონული მართულობის დანერგვას. საქართველოში უკვე მოქმედებს 12 ასეთი ცენტრი. წელს კიდევ დამატებით მინისტრი გახსნის 4 ცენტრს. ჩვენ თანმიმდევრულად ვახორციელთ ამ პროექტს და ჩვენი სურვილია ყველა რაიონში იყოს ასეთი ცენტრი გახსნილი. და შემდეგ ყველა სოფელში ჩავიტანოთ იმისაც, რომ ადგილზე მიიღონ მოქალაქეებმა მომსახურება. ასეთი ცენტრი სერვისებზე ხელმისაწვდომების გარდა, რა თქმა უნდა, კარგ შანსს აძლევს ცენტრალურ ადგილობრივ ხელისუფლებას, რომ სამოქალაქო სექტორს ადგილობრივ მოსახლეობასთან ურთიერთობისთვის გაუადვილდეს, ასე ვთქვათ, ურთიერთობა და აქ იქნება ძალიან კარგი გარემო იმისთვის, რომ ხალხმა მიიღოს ინფორმაცია ახალი სერვისების შესახებ. ასევე აქ ექნებათ ბანკისელებს შეხვედრების ოთახი, თანამედროვე ელექტრონული ბიბლიოთეკა, უფასო ინტერნეტი და კომპიუტერები.